ქმნით ასე ვერაგულად ამ სამსახურებს. რაში გჭირდებათ ეს პარალელურ რეჟიმში შექმნილი აიპები და სამსახურები? ძალიან მაინტერესებს და ამდენი ხარჯვა, ამდენი პლანგვა ბიუჯეტის. საქართველოს თავმჯდომარეს და სამსახურის უფროსია მოწეული და ის დაასაბუთებს რატო ჭირდება მას. სამსახურის უფროს დღეშეუქმნელი ვის სამსახური კიდე ვიღაცის დავალები, ხო? ალბათან გარეშე. ხო. შილო, მე ვაკეთე. არის ორგანიზაციები, სადაც ხელფასი არ ყოფის წლის ბოლომდე, როგორც ვიცით. ხელფასები არ ყოფის წლის ბოლომდე, არის ორგანიზაციები. მაგათაც საქართველოში არ ყოფით ხელფასი, უბრალოდ ბიუჯეტი არასოდეს იყო დაგეგმილი. ბიუჯეტი იყო არასოდეს დაგეგმილი. და ჩვენ ახალ, ასე ვთქვათ, ახალ ქნით ახალ ის შტატს, სადაც ხელფასი უნდა დაემატოს, მე მგონი, როგორც ვიცით, ამ დამატებით 80000 ლარი ამატება გუშინ რო გავიგეთ რა. აღგლეზი მარტო რა საუბარი შეგვიძლია ეს ნიც სამსახურეებს ვთქვით ესე იგი გამოგილებენ ასე ვთქვათ რომელიც არის ხარჯებთან დაკავშირებული სამსახურის უფროსი მესმის სამსახურის უფროსი კი ბატონო მაგრამ სამი დირექტორი იყოს და ერთი სპეციალისტი ასეთ სამსახური არ გამიგია აი ახსნეს ბატონო ლევანი ეს რასნიშნავს ვერ გავიგი ერთი სპეციალისტი იყოს ლევანი და სამი დირექტორი იყოს ნიტოზეა მე სამსახური შექმნილი ახალი სამსახურია ეკონომიკური განვითარების და ტურიზმის სამსახური სამსახურში არის სამი თანამშრომელი სამსახურის უფროსი, განყოფილების უფროსი და ერთი სპეციალისტი. სამსახური როგორც ასეთ ფუნქციურად ძალიან და თემატურად ძალიან დატვირთულია, რაც შეეხება ასე სამსახური ღებულობს ბევრ პროექტებში, მონაწილეობს კონკრეტულად მიმდინარე პროექტი გვაქვს ჩვენ ქალაქფოთის სტრატეგიული განვითარების გეგმაში სამშობლებელი 2018-2021 წლებით, სადაც ჩვენ მონაწილეობთ ევროკავშირის დაფინანსებით პროგრამაში, სადაც უნდა შეიმუშაოს თემატურად აი თემატურად როგორ შეიძლება დაიწეროს და ეს სახელმწიფოს გახდეს ქალაქისთვის და ინვესტორებისთვის აღნიშნული პროექტი. ინვესტიციებს ირაკლი დაგულია რო იზიდავს იმასე მაგრამ არა ირაკლი პიროვნულად არ არის დამიცებს ინვესტიციას ინფრასტრუქტურა არ აქვს მოწყობილი გაპარტახებულია ეს ქალაქი გაპარტახებული ეს ჩვენი შესაძლებლობა და ასეა ჩემი აი ეხლა წამობძანი ბატონოლები და წავიდეთ ყველა ქუჩა დავათვალიე რო თქვა ძველი შეხედულება დარეჯანსებულები თუ მეცნიერულები თუ ყველა ზეუბნები არა, რაშო შეხედულება. ეს შეხედულება რაც ისაა. ხო, ახლა ის პოსტა არ მინაკდება. რა, რა ხდება ქალაქ? ნო. შემოსასვლელი გასასვლელში და მოხსო შენ ქალაქი რას ვიცი თქვენ მოხსო და შენ მეუბნები ყველა მიმართულებით დაგრევია ქალაქი. რა, საწონი აგან ვიცი, რასაკეთებს? ეს მიმართულებით და ინფრასტრუქტურით და აბსოლუტურად ყველაფრი. რომელი ერთია გამართული გეკითხები? და ქმნით აქ უზარმაზარ სამსახურებს. თქვენ რატომ გეხართ მე ხოლმე ტრიბუნასთან და თქვენ რატომ იმართლებთ თავს იმაზე, რაზეც აქა ქალაქის მერი უნდა ედგეს, ვინ შექმნა ეს სამსახური. თქვენ თუ გაქვთ ნანახი სურათი სოციალურ სახლში აქტუალურია ერთი გელა რომ მუშაობს და 30 ბრიგადირი რო ადგან სამი უფროსი ხართ და ერთი სპეციალისტი ხართ, ეი სურათის ანალოგიაა. ხელფასებში და ხარჯებში მიდის ბიუჯეტი ყველა და მოსახლეობას არაფერი არ ხმარდება. აი ამ ქალაქს არაფერი არ ხმარდება. ისევ ღებულობთ გადატრევ ქუჩებს, ნანგრევებს და წინ არ მიდის ქალაქი. შექმნეს სამსახური, 4 კაციანი სამსახური, სადაც არის სამსახურის უფროსი, სამსახურის უფროსის მოადგილე, არის განყოფილების უფროსი.